ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად 17:51 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში და მსურს წარმოგიდგინოთ ორი უნიჭერესი მუსიკოსი რომელიც დღეს ესტუმრა არ დაიდარდოს უნიჭერესი ქალბატონი ინგა ბერაძე და ასევე უნიჭერესი მუსიკოსი გიგი გეგელაშვილი მადლობა პირველ რიგში ჩვენ სტუმრებს ჩვენ თამობძანებისთვის კიდევ ერთხელ მე მსურს ჯვართა მაგლება მოგილოცოთ და როგორც უკვე არაერთხელ აღვნიშნე 26 წელი გავიდა სოხუმის დაცემიდან და მე მიხარია ის რომ ძალიან პრინციპში კარგად დაემთხვა თქვენი სტუმრობა დღეს არ დაიდარდოში და ფაქტურად დღეს ჩემი საავტორო გადაცემა სწორედაც რომ აი ამ დღეს ეძღვნება მოგესალმებით და მადლობა მოგდანებით თაკო გამარჯობა მოგესალმებით პირიქით დიდი მადლობა ჩვენი დაპატიჟებისთვის და ყველა მერთად ინგას მიულოცოთ დაბადების დღე ხომ საკუთისად პატარები ვიყავით ხო მე აი რაღაცა ცოტა ბუნდოვნად მახსოვს მაგრამ ეს სიმღერა ყველამ ვიცით ყველას გვიყვარს დღემდე მოთხოვნადია ეს იქნება რადიო თუ იგივე ის რაღაცა გარკვეული ობიექტები სადაც შეიძლება რომ ეს სიმღერა მოითხოვო кейფიზროს ნუ რესტორნებს გულისხმობ ყველა სიტუაციაში კარგად გადის ეს სიმღერა და მე მაინტერესებს აი როგორ დაიწერა როგორ ისტორია აქვს და რამდენი წლისა ეს სიმღერა? მე ვიტყვი ალბათ, იმიტომ რომ გიგი მაშინ პატარა იყო. მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი. ხო, თან ყველაზე მაგარი ის არის, ვინც ახლა გვისმენს, რომ ეს სიმღერა დღეს ცოცხლად ლაივში შესრულდება ჩემს გადაცემაში. ნუ, ეს სიმღერა დაიწერა 1993 წელს, ომის დაწყების დღიდან, ნუ რამოდენიმე დღეში. ძალიან ბევრი წლები გავიდა. იმდენი წლის არის, რამდენი წელიც გავიდა ამ ომიდან, ხო? ანუ მალევე. მალე, ძალიან მალე, ძალიან მალე დაიწერა. იცით როგორ მოხდა? ესე იგი, ტამიშთან მიდიოდა ბრძოლები და ჩვენი ბატალიონი რაღაც უკანიხებდა და მაშინ გადასცეს პირველად მუამბეში, პირველ არხზე ეს სიმღერა, ამ სიმღერის პრემიერა. და შემდეგ ჯარისკაცებს შევხვდით ჩვენ ჩამოსულები იყვნენ და გვითხრეს რომ ეს სიმღერაო რომ მოვისმინეთო და ნახეთო მაშინო 3 კილომეტრი წინ წავიწიეთო აი წარმოიდგინეთ ხა რამე იმდენად მუხტის მომცემი იყო ხო მისთვის იმიტომ რომ თავისი აი სტიმული ფაქტორად ამ სიმღერა მე ჩამოსულები კიდევ ხელმეორედ ჩარო ჩამოვიდნენ დაგვიკავშირდნენ ჩვენ ძალიან ხშირად უნდათ ჩვენ ხო კონტაქტობდით და დაგვიკავშირდნენ და გთხოვეს რომ მაშინ კასეტები იყო არისო ეს ისინი სიდები და ისა და მოგცა ერთმა ჯარისკაცმა ერთი კასეტა და გთხოვა რომ აი რომ დამთავრდებაო რომ ჩაწერთო ჩამიწერეთო ეს სიმღერაო და რომ დამთავრდება ისევ ხელმეორედ ჩაწერეთ ისევ ხელმეორედ დამთავრდება ჩაწერეთ დავთავრდა აი ასე ორი გვერდი გაუვსეთ და ნუ ისეთი ბედნიერი წავიდა და იცით რა თაკო აი ჩვენ ძალიან ხშირად ვასრულებთ ამცი ეს სიმღერა არის ჩვენი სავიზიტო ბარათი აი ესე გამოდის და ხიტიც არის იმიტომ რომ ანუ ეს არის ის სიმღერა რომელმაც ფაქტორად ძალიან გაუძლო და დიდი პოპულარულობაც მოგიტანა ხო და აი ამ სიმღერა მე მაგალითად ჩემთვის აი ამ სიმღერასთან ასოცირდება დღემდე. კი, ბევრისთვის ნამდვილად და რა ვიცი, აბა დღეს ისეთი დღეა, ყოველთვის ვასრულებთ და აი ზუსტად ამ დღეს შარშან გახსოვს გიგი დედათა კავშირი არის ესეთი ეს რაღაც ფონდი, რომელიც აკეთებს როგორი ემოციური გამოსვლა იყო. ხო, ხო, და ეს მინდა გავიხსენო
ახსენო ზუსტად, რომ შაშან ამ დროს იყო იმაში გრიბოედოვში, ხო, კონცერტი და ჩვენ ყოველთვის ვასრულებთ ეს დედათა კავშირი ხშირად გვპატიჟებს ხოლმე ამ სიმღერით. ხო და დარბაში ორი თუ სამი რიგი იყვნენ სულ ჯარისკაცები, წარმოიდგინეთ, და მოწვეულები. და რომ დაიწყეთ ეს სიმღერა, მთელი ეს რიგი აიშალა რაღაცნაირად და ფეხზე დადგნენ. მისამღერი არ გამღერეს, ანუ თვითონ მღერეს. ანუ ერთხელ ფეხზე დადგნენ და ჩვენ აქედან სცენიდან ვანიშნებდით, რომ დაჭიქით, დაჭიქით, ეს ჰიმნი არ არის და ეს ჩვენი ჰიმნიაო, ესე გითხრეს. რა ბედნიერება. ხო, ნუ ბოლომდე ბედნიერები ყავით მაგ მომენტში, მე ჩვენ პიროვნია სცენაზე. თან როგორი მომენტი იყო, თაკო იცი რომ ანუ 2008 წლის ომის ვეტერანებიც იქ იყვნენ და იყვნენ აფხაზეთ ის ომის ვეტერანების და შესაბამისად დაიწყო თუ არა ეს მთავარი თემა ეს თემა რაც დაიწყო ხო მომენტალურად ეს აფხაზეთის ომის ვეტერანები წამოიშანან ფეხზე და თავიდან ცოტა ვერ გაიგეს იმიტომ რომ ის უფრო ახალი თაობაა ხო ბუნებრივია და ვერ გაიგეს რა მოხდა ანუ ეს თემა ვერ იცნეს და როგორც კი მისამღერი წამოვიდა და მომენტალურად და ამათმა დაიწყეს სიმღერა უკვე ყველა ერთად მღეროდა აბსოლუტურად და შეგრძნება იყო ისეთი რომ უბრალოდ თვალზე ცრემლი რომ არ მოგდგა მოდა გამორიცხული იყო იმიტომ რომ ვეღარ ვიმღერეთ ჩვენ გაუჩერდით და ისინი მღეროდნენ და მე და დაეჩემ ერთმანეთს უყურებდით და თან გვიხაროდა თან აი რაღაცა და მე გიგი ჩავიდა სიმღერის ბოლოს ჩავიდა და ყველა სათითაოდ გადაკოცნა ეს ჩვენ ხო მე და შენ თითქმის ტოლები ვართ ხომ მიუხედავად ამისა მე დარწმუნებული ვარ უფრო კარგად მახსოვს ეს ომი იქიდან გამომდინარე რომ ხშირად გვიწევდა ჩვენ ასევე ბრძოლის ველზე სიმღერა ანუ სადღაც 1 კილომეტრში ხომ ბარები ფეთქდებოდა და ჩვენ ვიყავით სხვათა შორის იყო ძალიან ეს ამაი დედისთვის როგორი მომენტი აი ყველა მაგას ფიცეს ნათესავებიდან დაწყებული კი მეგობრების ამთავრული ყველა ეს აი მსგავსად მოვიქცეოდი მინდა გითხრათ იმიტომ რომ ვარ ზოგადად ეგეთ რაღაცებს სამწველი მაგრამ აი თქვენთვის ძალიან ბევრს გაუჩნდებოდა ალბათ იყო კითხვა და ისიც მაინტერესებს ანუ რატომ გადაწყდა რომ ეს იქნებოდა იგივე დუეტი დედა შვილის ხო აი ეს ანუ ეს დედა შვილი აქ და დავიწყებ ამ ბოლო შეკითხვიდან, იმიტომ რომ დედაშვილი მაშინ აი იცით როგორ იყო, სცენაზე არ იყო ეს ჩვენ ვართ პირველი დუეტი, ოჯახური დუეტი, ასე ვთქვა დედაშვილის, რომელიც გამოჩნდა ესე დიდ სცენაზე და ეს ცალკე ისტორია კიდე ვინ გამოგვაჩინა და პირველად ვინ დორიან კიტია, იცით თქვენ ხომ, ფილარმონიის დირექტორი და სამხატვრო ისა ხელმძღვანელი, აი მან გადაწყვიტა, რომ მოდი ხო არ შევქმნათ ამათგან აი ესეთი ანუ გიგი ესე იგი პატარა იყო მაგრამ მიუხედავად იმისა რომ პატარა იყო უკვე ვიცოდით ის რომ მას ჰქონდა რაღაც გარკვეული მონაცემები ის რომ დუეტი ყოფილიყო თან მე ძალკე უკვე მღეროდი თან 4 წლის იყო უკვე მეორე ხმას 4 წლის იყო მეორე ხმაში არა ეს ხო სიმღერებზე ვლაპარაკობ თორე იმ დროს როცა აღმოაჩინეთ რომ იგივე აქვს ნიჭი და მონაცემები პირველი სიმღერა რომელიც შევასრულეთ მე ფილარმონიაში ღმერთო გაზარდე ქართველი გახსოვს მთელი დარბაზი ფეხზე იდგა იცით რა ხდებოდა ნუ რაღაცა სასწაული ანშლაგები პატრიოტული სიმღერები იყო პატრიოტული მაშინ მიშნელოვანი და სხვა მუხტი ჰქონდა ამას ყველა ხო და ეხლა რაც შეეხება იმას რომ აი დედა რას გრძნობდა და ყუმბარებს და ნამდვილად წამსვლელი ვიყავი ყველაფერზე იმიტომ რომ მიყვარს აი ესეთი მეგზოლი ქალბატონი სად მიყავს ბაუში ხშირად იყო ეს მომენტები იყო ხშირად მაგრამ ეხლაც იქნება რა თქმა უნდა ბევრი გიზიანდებოდა ამ თემაზე მაგრამ არა მე ჩვენ ოჯახმა ჩავთვალეთ ეს აი ეს საჭირო იყო აუცილებელი იყო, იმიტომ რომ იმხელა მუხტი მოდიოდა ჩვენგანაც და ამ სიმღერიდან და კიდე ეს პატარა ბავშვი გვერდზე და ეს იცით როგორი ემოციით ხო გახსოვთ და ისეთი ემოციით მღეროდა რომ გიჟგადარეული იყო მოკლედ რა სცენაზე. ჩვენ გვაქვს საიუბილეო წელი სხვათა შორის. მე 50 არ გაგიკვირდეთ 55 წელი სცენაზე მოღვაწეობის და გიგის 35 წელი სცენაზე მოღვაწეობის. არა 35 არა, სადღაც 34 33. ნუ რამგვალე დამგვალო ხო პრინციპში ხო და ძალიან გვინდა რომ ერთად აქვე გავაშღერებ რომ ერთად გვინდა ერთობლივი რაღაცა ერთობლივი დიდი კონცერტი იცით რატომ ძალიან საინტერესო იქნება გიგის ცალკე შემოქმედება უზარმაზარი და სიმფონიურ ორკესტრთან ძალიან სერიოზულ რაღაცას აკეთებს გიგი ნუ ჩემი კიდე დუეტები და წარმოიდგინეთ ნუ მართლა ძალიან
ძალიან კარგი კონცერტი. Ну, ეს ყველაფერი მაინც რაღაცა სპონსორთან და ფინანსებთან არის ხო დამოკიდებული. ამიტომაც ჯერ აფელი არ გამოგოდის ხო. მეკი, იმიტომ რომ საქართველოსი ყოველთვის მომღერალი ხელოვანი ადამიანი ითავსებს იყოს პროდიუსერი, იყოს ყველაფერი ერთად, ანუ გარდა იმისა, რომ სცენაზე უნდა იმღერო და შოუ წარმოადგინო, დანარჩენი ყველაფერი ბილეთები ჩვენ უნდა გაყიდო. სალაროში უნდა იჯდე და ბილეთები გაყიდო. პატარა ერია უბრალოდ ესეც განაპირობებს ამხრივ, კი, იმიტომ რომ საზღვარგარეთ ყოველას თავის მსმენელი ყავს. ყოველას თავისი საქმეც აქვს ყოველას სფეროში და სწორედ იმიტომაც არიან წარმატებულები. ხო და ახლა რა შეიძლება ჩემს აი ესეთ საკომპოზიციო და კომპოზიტორობას რამოდენიმე სიმღერა მართლა მაქვს დაწერილი. აი ესა ის ბოლო წლებში დაიწერა ეს საავტორო სიმღერები? საავტორო კი ბოლო წლებში. არა, ადრეც მქონდა მე დაწერილი. მაგრამ ძირითადად მაინც ალბათ არაჩენდი. არა, არაჩენდი, არა, იმიტომ რომ მე არ ვარ კომპოზიტორი და ცოტა მერიდება ეგეთ რაღაცეების, ხო უნდა მე ისე თაობას მივეკუთვნები, რომ დიპლომი უნდა კონდეს აუცილებლად. არა, კონსერვატორიის საკომპოზიციო თავმდაბლობით ნამდვილად გამოირჩევით და მე ვფიქრობ, რომ ყველა პროფესიონალი ადამიანი თავმდაბალია. მე ეს დავაფიქსირე წლებთან ერთად. ყოველთვის თავში ალბათ მას უარდება, როცა რაღაცა გარკვეულ კომპლექსებს მალავ. თავმდაბლობა ყველაზე დიდი პლუსია, მე ვფიქრობ, ხელოვანი ადამიანის ცხოვრებაში. დიდი მადლობა. აი ხო დღევანდელი სიმღერაც, რაც გაჟღერდება. ეს იგი სამომავლოდ იგეგმება, სანამ ამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, იგეგმება რაღაცა ერთობლივი კონცერტი, ხო? ნუ იდეაში და სურვილი არის. თავადია რომ განვახორციელოთ ესე იგი. იქნება და ჩვენი ეთერის საშუალებით გამოჩნდეს ვინმე სპონსორი ადამიანი. არა, ამას მოახერხებთ, მართლა მოახერხებთ, არ იქნება. ისეც მოხერხდება კი, თავისთავად უკვე სურვილი არის და მე ვფიქრობ ძალიან ბევრ თქვენს თაყვანისმცემელს, თქვენს მსმენელს, ცალკე ნუ გიგის თაყვანისმცემლებს გულისხმობ, ცალკე თქვენს გულშემატკივრებს, რაღაცა ერთობლივი მართლა საინტერესო იქნება და ძალიან კარგი იქნება და იმედი მაქვს მალე განახორციელებთ და გაახარებთ თქვენს მსმენელს. ეხლა რაც შეეხება ამ ახალ სიმღერას, ეს გახლავთ სიმღერა მინდა. მინდა. შოთანიშნიანიძის ლექსი არის ეს სიმღერა, ნუ ჩემი არის, ჩემი სიმღერა და არანჟირება ეკუთვნის ძალიან ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდა მუსიკოს ზაზა გოჩიტაშვილს. გოჩიტაშვილს ხო? ზე სტუდიაში ჩაიწერა ალბათ. არა, არა, შოთანიშნიანიძის გიგისთან ჩაწერა. ვოკალი ჩემთან არის ჩაწერული. ხო, ნუ ძალიან კარგი არანჟირება გააკეთა ზაზამ როგორც ყოველთვის და ასე რომ, რა ვიცი, აი ესეთი არის რა, აი ძალიან მსუბუქი სასიყვარულო სიმღერა და გიგი ამბობს აი მანქანაში რომ მოვსმენო. ანუ ესე იგი საკონცერტო პრემიერა ამ სიმღერაზე იყო, მაგრამ რაც შეეხება რადიო პრემიერას, ეს არის ექსკლუზივი და პირველად მოხდება და მოისმენ საზოგადოება თქვენ საავტორო სიმღერას. პირველად ძალიან კარგი, ასეთი ექსკლუზივები მიყვარს ხოლმე რა. ბევრი მაგ, ბევრი. კი და სწორედ მაგითაც აღნიშნე რომ მე როგორც ვთვი ფლეშკით მოხვა ის დატოვებ თქო. აი თია ჯინორი, ეხლა მე ვაანონსე. თია ჯინორი ძე ჯინორიამ არაჩვეულებრივმა კომპოზიტორმა და მუსიკოსმა თეამაც დამიწერა ძალიან კარგი სიმღერა და ხვიჩა მაღლაკელიძე აკეთებს გიტარას აკომპანიმენტს, ძალიან კარგი არაჩვეულებრივი სიმღერა. და გაქვთ უკვე სიმღერა მზად? მზად კი ჩაწერილი აქ მაქვს ფლეშკაზე, მაგრამ ჯერ არ დავტოვე.